Romelman ismine, sitwani chemni da ararcmenes, mi arav sajoi. Ak kidev ertkhel am sitqobs sesadas geunebit kholme ro Kristi aravis arjis. Rosa tkven arasora tskhorobt Kristi ar dagji, imetoro Kristem qvelas qvelaperi apatia. Sartot rasnishobs Kristem qvelas qvelaperi apatia. Zog bikrobs ro Kristem qvelas qvelaperi apatia da zogadat gmerti aravis arapes arpatia. Zolaktkhmashi rasadi sashneli sasjelebi ari. Titkos akhal aktkhmashi agar arsebobs avantqopoba, omebi, usamartlobani, tsunamebi, mitsizurebi, chveulebrivat arsebobs qvelaperi. Oguna vitsodet rasnishnaobs. Uplot gmerti ro adamianat movida ჩვენ მივხვდით რომ თურმე ღმერთი კი არ გუჟის, მანამდე ჩვენს არ ვიცოდით. ღმერთი არავის ჯის. არც აქ და არც მარადისობაში. თურმე ღმერთი კი არ გუჟის. ისე როგორც ხშირად ვითქოს, მაღალი სართულიდან რომ ადამიანი ფანჯრიდან გადმოვიდეს, ხო, რა დაემართება ხო ხდებით? მერე მას შეუძლია თქვას, რომ ღმერთმა დამსაჯა. Ну, ცოცხალი თუ გადარჩა. ღმერთმა დამსაჯა. როგორ დახსაჯა ღმერთმა, კაცო? შეხო არ გაითვალისწინე გრავიტაციის კანონი. არსებობს სულიერი კანონიც. გაუთვალისწინებლობა სულიერი კანონისა დამანგრეველია ისე როგორც ფიზიკური კანონის გაუთვალისწინებლობა. Და აი ამბობს რომ რომელსა სიტყვანი ჩემნი ისმინეს, მაგრამ არ წმენეს, მე არ დავსჯი მას. Ახოს საჯული, ანუ მას თავისი მსაჯული ყავს. ეხლა რა არის ეს მსაჯული? იცით, დღეს უბრალოდ კიდევ ერთხელ ვკითხულობ. სიტყვას რომელსაც ვიტყოდე, მან საჯოს იგი უკანასკნელსაც დღეს. უცნაურია. მე სიტყვას ვამბობ, შენ ამ სიტყვას იგებ, მაგრამ არ გწამს და შესაბამისად არ ასრულებ, მაგრამ მე კი არ გიჯი. ეგ სიტყვა გიჯის. რატომ? იმიტომ რომ ეს სიტყვა კანონია. ეს სიტყვა ღვთის სიტყვა. ეს ის სიტყვა შემოქმედებითი სიტყვა, შემოქმედებითი ენერგია ცოცხალი ღმერთისა, რომელმაც მთელი სამყარო შექმნა. Და შემოქმედებითი ენერგია ცოცხალი ღმერთისა, რომელმაც მთელი სამყარო შექმნა, იგივე შემოქმედებითი ენერგია ისმის სახარებაში, რომელსაც ჩვენ კითხულობთ, რომელმაც უნდა შეგოქმნას ჩვენ ახალ არსებებად. Და თუ ამას ვისმენთ, მაგრამ არ ვასრულებთ, ანუ არ აღწამს და არ ვასრულებთ, ჩვენ ღმერთი კი არ გვიჯის. ეს სიტყვა, რომელიც არის სულ ყოფიერების კანონი, მოდი ესე ვთქვათ. იმიტომ რომ სამყარო რომ მარტო თევზებისაგან და რწყილებისაგან და ჭიამაიებისაგან შედგებოდეს და გალაქტიკებისაგან. ამ ასეთი სიტყვა საჭირო არ იქნებოდა სამყაროსათვის, მაგრამ რადგან სამყაროში გონიერი არსებებიც არიან, რომლებიც ღვთის მსგავსნი არიან, მათ კიდევ სხვანაირი შემოქმედებითი სიტყვა ენერგია ჭირდებათ, რომელიც სიტყვაში ვლინდება, აქ იმიტომ რომ ჩვენ ასე ვორიენტირებთ. ეს სიტყვარი კანონი, ყოფიერების კანონი. სამყაროს ყოფიერების კანონი, იმიტომ რომ სამყაროში აი ამ რაც ჩამოვთვალე მის გარდა არის გონიერი ღვთის მსგავსი არსება. მისი უგულებელს ყოფა ამ კანონის უგულებელს ყოფა მომაკვდინებელია, ესე როგორც გრავიტაციის კანონის უგულებელს ყოფა მომაკვდინებელი და ღმერთი არ გჯის, შენ საკუთარ თავს თვითონ ისჯი, როცა ამ კანონს უგულებელს ყოფ. ამიტომაც ამბობს, მე კი არ გჯი, სიტყვას რომელსაც მე ვამბობ, ის გჯის. ანუ ყოფიერების კანონის უგულებელს ყოფა გჯის.